მარტივია. ჩემი პრეზიდენტობის დროს ყველა ქართველს შეეძლო ჩვენ ისტორიულ კულტურის ძეგლს დავით გარეჯელს შესვლა დაუყოლებლად, მოლოცვა, ბერა დახვეცა და მთლიანად საერთოდ ამას ეჭქვეს არაფერებდა აზერბაიჯანულ მხარე. ესე მოხდა, რომ ბოლშევიკების დროიდან მოხდა საქართველოს ტერიტორიების დარიგება და მათ შორის ამ ტერიტორიის რაღაც ნაწილის გადაცემა. Da, mai cuvânta mola pară că este Azerbaijan care este unul dintre cele mai bune opțiuni de canon de pe teritoriul Sakartvelului. Zatui gavi mulțuri cu sărbători și norme de teritoriul Gagauzul, un care este opțiuni de canon de bulgari de limitații de sport Sakartvelul națiile. Practicul a ce tăcem vas mi vați de istoria mai bine. Am încercat să fac ceva de atas tormetas Chicago și NATO summitse. Rodesa tucă საბოლოო ეტაპზე ვიყავით, რომ მათაც მიიღოთ სანაცვლოდ რაღაც ტერიტორია, მაგრამ ჩვენთვის, ჩვენი გარეჯი, რომელიც ჩვენთვის არ ჩემთვის პირად ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ჩემთვის არ ძალიან მნიშვნელოვანი, რაც არის ჩვენი, ჩვენ დაგვჩენილო და მე მოვიდნენ ესენი, ჩაშალეს ეს მოლაპარაკები, დაძაბეს ამ აზერბაიჯანთან ურთიერთობა. ეხლა ეს ურთიერთობები აზერბაიჯანთან არის ისტორიულ მინიმალურ მნიშვნელობა. ეხლა უსმენით ხო ამ პიროვნებას, რომ ლაპარაკობს, რომ თურმე ყველაფერი იდეალურად იყო. ესე იგი, დავით გარეჯელთან მიმართებაში აზერბაიჯანი მიდიოდა დათმობებზე, რომ ესე იგი, ის სადაო ტერიტორიებით, რომლებიც იყო ჩვენს იურისდიქციაში ექცეოდა და მონაცვლეობის პრინციპით უკვე რაღაცა უნდა მიგვეცა და უკვე ამაზე შეთანხმება მიღწებულიყო ჩიკაგოს სამიტზე და ამ ვერაგმა ქართულმა ოცნებამ ყველაფერი ჩაშალა. ეხლა კიდე კარგი არსებობს ფირები, არსებობს განცხადებები სააკაშვილის ხელისუფლების წარმომადგენლებისა და აი ეხლა გარკვეული დაპირისპირება გამოვა მის განცხადებასა და მისი გუნდის წევრების განცხადებებს შორის შეპირისპირება და ის რომ ეს ადამიანი იტყუება ამის კონკრეტულ მტკიცებულებებს წარმოვადგენ მე ჩვენი გადაცემა ყოველთვის არის იმ კუთხით ალბათ მაყურებლისთვის საინტერესო რომ ჩვენ მარტო არ საუბრობთ რომ რაღაცა კონკრეტულ ფაქტებთან მიმართებაში აქ დებთ კონკრეტულ მტკიცებულებებს ყველა პრობლემატურ საკითხებთან მიმართებაში და ეს ვაჟბატონი საქართველოს ნომერ პირველი მოღალატე, მე ვფიქრობ, იმიტომ რომ ჯერ მან თავისი ღალატი დაიწყო 2003 წლიდან, როდესაც მოვიდა საქართველოს ხელისუფლებაში სახელმწიფო გადატრიალებით, მოახდინა ესე იგი უამრავი ადამიანის შახოცვა, თურქების შემოყვანა, აჭარის ისლამიზაცია და ბოლოს დააგვირგვინა აი ამ ბევრი უბედურებებთან და გარეჯის გადაცემით და ეხლა როდესაც ეს ვაჟბატონი საუბრობს იმის შესახებ, რომ თურმე ესე იგი ის პირიქით გარეჯთან მიმართებაში ყველანაირ პრობლემა მოხსნილი იყო და გარეჯი საქართველოს იურისდიქციაში ექცეოდა სრულად უდაბნოს მონასტერი, ჩიჩხიტური და რა ვიცი ლამის ბერტუბანით გავიხსენოთ რა განცხადებებს აკეთებ და 2012 წლის მიწურულს უკვე, როდესაც სულ ზღაფავდა უკვე სააკაშვილის ხელისუფლება, მისი კულტურის მინისტრი ნიკოლო ზრურუა. ხელისუფლება დავით გარეჯთან დაკავშირებით ნაჩქარევ განცხადებებს აკეთებს. ასეთია საპატრიარქოს პოზიცია. მართველმა პარტიამ საქართველოს მოქალაქეები გუშინ ფაქტის წინაშე დააყენა. მთავრობა მოულოდნელად განაცხადა, რომ ბერთუბანი, ჩოჩხიტური და მისი მიმდებარე ტაძრები აზერბაიჯანის ტერიტორიაზეა და ეს ფაქტი მეზობელ ქვეყანასთან სადავოც კი არ არის. ხელისუფლების წარმომადგენლები დღეს უფრო შორს წავიდნენ და დავით გარეჯი მე-16 საუკუნეში დაკარგულ ტაოკლარჯეთს შეადარეს. საპატრიარქო არ მალავს, რომ დავით გარეჯზე ხელისუფლების პოზიციით იმედგაცრუებულია. პირველი კომენტარი დღეს კათოლიკოს პატრიარქის მდივანმა გააკეთა. ნამდვილად არ ველოდებოდით, რომ გუშინ ასეთი, ასე ვთქვათ, ყველაფერს წყალი გადაესხმებოდა. გვარწმუნებდნენ, რომ მოლაპარაკებები მიმდინარეობდა ამ საკითხზე და გუშინ ვიგებთ ინფორმაციას, რომ თურმე აღარაა ეს საქართველოს შემადგენლობაში. კულტურის მინისტრი ნიკარურუა დავით გარეჯს ტაო კლარჯეთს ადარებს. მინისტრმა ეს პარალელი დღეს უდაბნოს ეკლესიის საკითხის კომენტირებისას გაავლო. რურუამ კიდევ ერთხელ დაადასტურა საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადება იმის შესახებ, რომ უდაბნოს ეკლესიის თემა სადავო საკითხს არ წარმოადგენს. მე ვიხედავთ იმისა, რომ ეს ისტორიულად საქართველოს ნაწილი იყო, დღეს აზერბაიჯანის ტერიტორიაზე, როგორც მაგალითად ტაო კლარჯეთი, რომელიც ისტორიულად საქართველო იყო, მაგრამ გუმართობის ისტორიული დაუდევრობის შესტოვების უბედობის გამო ეკუთვნის თურქეთს მაგალითად. ასეთი რაღაცები ხდება ყველა ქვეყანაში. ხედავთ რას ამბობს, რომ შევეგუოთ, უნდაო ტაო კლარჯეთის ბედს უნდა გაიზიაროსო დავით გარეჯმაო და ის უკვე ეკუთვნისო და სააკაშვილი დღეს რა განცხადებებს აკეთებთ, ატყობთ, ხო? ანუ ჩვენ გვეუბნებოდნენ, რომ უკვე ეს მათია, ეს ტერიტორია. იგივე განცხადება გააკეთა საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე ნინო კალანდაძე.
გარეჯის კომპლექსის იმ ნაწილს რაც შეეხება ამასთან დაკავშირებით შეგახსენებთ რომ ეს საბჭოთა კავშირის დროიდან მოყოლებული არ იმყოფებოდა საქართველოს საზღვრებში და არის სწორედ აზერბაიჯანულ ტერიტორიაზე კონკრეტულად ეს ნაწილი რომელიც ამ წუთას პრობლემის წყარო გახდა თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ ჩვენ იმედი გვაქვს რომ დელიმიტაციის პროცესი აქამდე მეტნაკლები წარმატებით მიმდინარეობდა და იმედი გვაქვს რომ სწრაფად დასრულდება და საბოლოო ჯამში სადავო ტერიტორიები როგორც ასეთი გაერკვება თუმცა ეს ნაწილი კიდევ ერთხელ ვამბობ სადავო ტერიტორიებს არ განეკუთვნება სადავო ტერიტორიებს ის ტერიტორიებიო ეს უდაბნო და ჩიჩხიტური არ მიეკუთვნება ის უკვე აზერბაიჯანის არეა მე ვფიქრობ რომ საქართველოს პროკურატურა აუცილებლად პასუხისგებაში უნდა მისცეს ნინო კალანდაძეს ეხა ნიკარურუას ვერ მისცემენ პასუხისგებაში ეს კაცი მიწაშია უკვე ყველა ის თანამდებობის პირები რომლებიც ჩართული იყვნენ ამაში სააკაშვილი რა თქმა უნდა თავისთავად აი ამ შემოქმედი იყო და ეს იყო რეალურად აი ამ ყველაფრის ავტორი რასაც რაც ხორციელდებოდა აი ხო ხედავთ რომ ის რასაც ეს აცხადებს სააკაშვილი აი იმის საპირისპიროა ის განცხადებები 2012 წელს რაც კეთდებოდა. კიდე კარგი ხო ეს ფირები არსებობს. ამიტომაც ამ კაცმა იცის როგორ განვითარდება მოვლენები და ისიც კითხვა წინ წესწრებით რომ და წამოწდა უკვე რამდენი აიღო აი ამ გარეჯის გაყიდვაში საუბარია 80 მილიონზე და წინასწარ დადო ის სცენარი როგორ განვითარდება მოვლენები მასსა და მის გუნდთან დაკავშირებით. მოიკითხა ისინი აპირებენ რომ ჯერ ალაპარაკონ ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე მანჯგალაძე რომელიც იტყვის რომ მან რაღაცა დავალება მიიღო ჩემგან თუ სხვისგან ამ ტერიტორიების გასხვისების შემდეგ ისინი აპირებენ გამოიყვანონ მოსკოვში მცხოვრები აზერბაიჯანული ეთნიკური წარმომავლობის ადამიანები რომელიც იტყვია რომ ფული გადაიხადა 70 მილიონი თუ 80 რაც დაიბადება FSB-ს პროპაგანდისტების და ივანიშვილის თავში ამ მიწების გასხვისებისთვის და მე ამაზე აგებე თელ ამბავს რომ მე ვფიქრობ რომ ჩვენ ნამდვილად უკვე უნდა დავსვათ საკითხი აი ამ ხალხის პასუხისგებასთან ერთად ნაცმოძრაობის საერთოდ პოლიტიკური ველიდან გაქრობის შესახებ. იმიტომ რომ როდესაც ზალა ებძვის საკუთარ ქვეყანას, ყიდის საკუთარ მიწებს, ანტისახელმწიფოებრივ ქმედებებს ეწევა უკვე როდესაც განაჩენი დადგება აი ამასთან დაკავშირებით უკვე სასამართლოს მიერ, საკონსტიტუციო სასამართლოს უკვე ეძლევა საშუალება ხელისუფლების მოქმედებების შედეგად, რომ აიგზალოს ეს დამნაშავე პარტია.